დავაგრძელოთ იმით, რითაც დავიწყეთ. კერძოდ, იუსტიციის მინისტრის მოადგილის პასუხით, არის საქმეები, რომლებსაც საქართველო იგებს, არის საქმეები, სადაც მომჩივნები იგებენ. ეს არის მუდმივი პროცესი და ეს ნაწილობრივ ერთმანეთს ავსებს. რაღაც ნაწილში ხდება კომპენსაციის სახელმწიფო სასარგებლოდ გადახდა, რაღაც ნაწილში გვიწევს მომჩივნისთვის გადახდა. რამდენად ბუნებრივია ამ პროცესის, როგორც მუდმივი პროცესის აღქმა სახელმწიფოსთვის, რომელსაც არ აქვს ბუნებრივი რესურსები და ჯერ კიდევ საკმაოდ ღარიბია. რაულ აგიკიანი ჩამერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით რაულ, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. რაულ, პრინციპში იმავე კითხვას გავიმეორებ, რაც ამ მოკლე წარდგენისას უკვე დავსვი. რამდენად ბუნებრივი არის აი ამ ჩივილების, დავების, როგორც მუდმივ პროცესად აღქმა სახელმწიფოს მხრიდან? მოგესალმებით. ჯერ კიდევ ის გიხდით, რომ სახლიდან ერთვებით ჯანმრთელობის მომარაგების გამო. რაც შეიძლება ხო ზოგადად, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. რაც შეიძლება ხო ზოგადად დავებ სახელმწიფოსთან, ხო, აქ ჩემი აზრით სახელმწიფო შეუძლია ძალიან კეთრი ნაბიჯების, კომპლექსური ნაბიჯების გადადგმა. ვთქვათ, იგივე თავარი პრობლემა საიდანაც მოდის, ეს არის ის, რომ ჩვენ ამ თუთას საქართველოს შიგნით, ესე ვთქვათ, სასამართლო სისტემების შიგნით სახელმწიფო კომფორტულად ვრცნობს თავს, თუმცა სახელმწიფო ფარგლებს გარეთ ჩვენ ხედავთ, რომ თითქმის ბევრ ყოველ შემთხვევაში საერთაშორისო არბიტრაჟში საქართველოს სახელმწიფო დავებს აგებს, ხო? ეს ფაქტია და ყოველ შემთხვევაში ან აგებს დავებს, ან მე უკვე მორიგებებზე მიდის და ვთქვათ, როგორც გვეგზავნეთ, თანხებსაც უხდის ამათონ ინვესტორს, ხო? აქ ჩემი აზრით თავარი პრობლემა დგას იმაში, რომ რეალურად სასამართლო დამოუკიდებლობის კომპონენტი ჯერ კიდევ ტოვებს უკეთესის იმედს რბილად, რო ვთქვათ, და სახელმწიფო სტრუქტურებს ეადვილებათ საქართველოს სასამართლოებში დავების წარმართვა სხვადასხვა გარემოებების გამო. თუმცა თუ სახელმწიფო მისცემდა საშუალებებს ინვესტორებს, მეწარმეებს, მათ შორის საგადასახადო დავებზე კერძო არბიტრაჟებისთვის მიემართა და თუ სახელმწიფო გამოცდიდა საკუთარ თავს და საკუთარ რესურსებს საქართველოში კერძო არბიტრაჟში და თქვენ იცით, რომ იყო ეს ქვეყანაში, თუმცა 2007 წელს ერთწლიანი მონიტორინგი გამოცხადდა და ეს ერთწლიანი მონიტორინგი 2007-ში გრძელდება დღემდე, 2022 არის ახლა, ხო, ერთი წელიც გავიდა და რა ვიცი, საკმაოდ დიდი ხანია, ხო? და კერძო არბიტრაჟებში სადოს სახელმწიფო საქართველოშივე ჯერ ვთქვათ, დავებში მონაწილეობა და მიხვდება იქ პრობლემებს, ხო? დაინახავს იგივე იუსტიციის მინისტრი, რომ ეგ არ არის ჩვეულებრივი პროცესი, როდესაც ქვეყანა აგებს საერთაშორისო არბიტრაჟში 10-დან 8 დავას რეალურად რა და ამ დროს პირიქით ხდება საქართველოს სასამართლოებში, ხო? აქაც ხო კითხვის ნიშნები უნდა დავსვათ. რაულ, ბოდიში რომ შეგაწყვეტინათ, ჩემი სტუმარი, ვთქვათ, ამ რეკლამამდე და თქვენამდე იყო პაატა შურღაია, რომელმაც თქვა, რომ თავრობამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ განცდა შეუქმნას ინვესტორს, რომ საქმე არ მივა სასამართლომდე და უნდა არსებობდეს რაღაც მექანიზმები, რის მიხედვითაც თუ კი ვთქვათ, არ არის ძალიან მძიმე დანაშაული, ეს მძიმე დანაშაულები აპრიორი ბიზნესის სასარგებლოდ გადაწყდეს. თქვენ დამოკიდებულება როგორია ამ თემასთან დაკავშირებით? მე მაქვს უშუალოდ პრინციპ პრაქტიკა, ჩვენ კომპანიას აქვს უშუალო პრაქტიკა ინვესტიციებთან, ინვესტორებთან, მათ შორის დავებთან და მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ ეს ესეთი მიდგომა ნაკლებად გამოიყენება სახელმწიფოსაგან. პირიქით, სამწუხაროდ სახელმწიფო სისტემაში თქვენ იგივე საგადასახადო დავებზე იქ არის დავების განხილვის საბჭო, შიდა სისტემები, რაც არის, თქვა, დავების გასაჩივრების, ხო, ერთჯერადი გასაჩივრების შიდა სისტემები ყოველთვის ძალიან მშრალი პასუხებით შემოიფარგლებიან ხოლმე, იგივე გადაწყვეტლებას ტოვებენ 99%-ში, რაშიც, თქვა, რაც დატოვა თავის დროზე პირველად ამათი ადმინისტრაციულმა ორგანომ და ამის შემდეგ მიდის ინვესტორი სასამართლოში, თორე სახელმწიფოს რო კონდეს ეგ მიდგომა, მე ვეთანხმები ბატონს მაგ მიდგომაში, რომ სახელმწიფოს რო კონდეს ეგ მიდგომა, თუ იგივე რაღაცა საშინელება არ ხდება ინვესტორმა იყოს დაცული სასამართლოში, წასვლა არავის არ ეხალისება, მე მინდა დავორწმუნო ყველა. უბრალოდ აქ არის საქმე რაში, რომ პირველი პრობლემა არის ის, რომ სამწუხაროდ ადმინისტრაციული ორგანოები ვერ ერკვევიან ბიზნესური დავების ნიუანსებში და ეს რეალურად ზეგავლენას ახდენს გადაწყვეტლებებზე. მეორე, აქ არის ის, რომ თავად ადმინისტრაციულ უწყობებს შორის კოორდინაციას აქვს სერიოზული პრობლემა. მათ შორის იგივე ფინანსთა სამინისტროს საკითხებიც რო ავიღოთ, ხშირია შემთხვევა, როცა დავების განხილვის საბჭო
პირობითად ვასაჩუროთ საბაჟო მისი რა დეპარტამენტის აქტებს და თქვა დავების განხილვის საბჭო არ ინტერესდება სხვა ფინანსთა სამინისტროს სიპებში შემავალ საკითხებში რა ხდება, რომლებიც გამ კონკრეტულ кейსებზე ახდენენ ზეგავლენას. მესამე პრობლემა აქ არის ის, რომ ადმინისტრაციულ ორგანოებს რაღაცა ეს მუნდირის დაცვის პრინციპი აქვს ჩამოყალიბებულები და თუ რაღაცა სასწაული არ ხდება მართლა, მაქსიმალურად ცდილობენ, რომ თქვა იმ ადმინისტრაციულ ორგანოს დააფარონ ხელი. და მეოთხე კიდე აქ არის ძალიან მარტივი საკითხი, თუმცა მართლა პრობლემური, ეს არის ის, რომ არც ერთი ადმინისტრაციული თანამდებობის პირი არ არის მზად აიღოს პასუხისგებლობა და პასუხი არის ხოლმე მარტივი, რომ მოდი სასამართლომ დაგვავალოს და მერე ჩვენ აბარასვიზავთ, აღვასრულებთ და სასამართლომ დაგვავალოს, არ უნდა ჭირდებოდეს ინვესტორს და სასამართლოში სიბილი არ უნდა ჭირდებოდეს ინვესტორს, ისე უნდა გვარდებოდეს, ხო, ეს საკითხები თუნდაც ადმინისტრაციული საჩივრის ნაწილში, მაგრამ აი ეს საკითხები კომპლექსური კიდევ ერთხელ ვიძახი, ხელს უწყობს იმას, რომ რაღაცა ცუდი პრაქტიკა ყალიბდება, ვთქვათ, ამ მიმართულებით და ჩვენ იურისტებმა ვიცით რეალურად პრაქტიკულ საქმიანობას ვინც ეწევით, რომ 100-დან 99 შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ადმინისტრაციულ აქტებს ვასაჩივრებთ, ჩვენ მოგვიწევს სასამართლოში წასვლა, იმიტომ რომ ზემდგომი ადმინისტრაციული ორგანო, ან ის ადმინისტრაციული ორგანო, რომელიც პასუხისმგებელია მათთვის დავის განხილვაზე, არ იქნება მზად გააუქმოს ქვემდგომი ადმინისტრაციულ ორგანოს მიერ მიღებული აქტები. რაულ, შევაჯამოთ. აი კითხვა, მთავარი კითხვა რაც არის, აი რა აწუხებთ დღეს ინვესტორებს საქართველოში და ცხადია თქვენი პრაქტიკის განზოგადება, რის შესაძლებლობასაც გაძლევთ. აი რა არის ის მთავარი საკითხები, საკვანძო საკითხები, რაზეც ყველაზე მეტ კითხვას იღებთ ინვესტორებისგან, სადაც ყველაზე მეტად სჭირდებათ, თქვათ, უშუალოდ თქვენი ჩართულობა იმისთვის, რომ ეს პრობლემები მოგვარდეს. მოგახსენებთ, მაგაზეც ძალიან ბევრი ნამუშევარიდან ალაპარაკები და ასე შემდეგ. პირველ რიგში ეს არის ქართულებული ბიუროკრატია. პრაქტიკულად ჩემი აზრია ყოველ შემთხვევაში, რომ საქართველოსნაირი ქვეყანას არ აქვს იმისი ფუფუნება, ყავდეს ისეთი ბიუროკრატია დიდი და ჩახლართული, როგორიც ყავს დღეს, სადაც ამის არის, რავი, მტრევა და ლეწვა გიწევს აი ამ ბიუროკრატიული ბარიერების და წლების განმავლობაში შეიძლება რაღაცა პრობლემა გაჩერდეს და ვერ მიაგნო პასუხს, როგორ შეიძლება ეს ამოცანა გადაჭრა. პირველ რიგში ვიმეორებ, ეს არის დიდი ბიუროკრატია და თან ძალიან რთული. ძალიან რთული რეალურად, ისე რომ პასუხისმგებლობის აღება არავის არ უნდა თავის თავზე. მეორე საკითხი, ეს გახლავთ იგივე საკანონმდებლო პრობლემები. აი ჩვენ მაგალითად ვახსენებდით doing business rating-ებს და ხშირად ამ თავს ვიწონებთ, რომ ბიზნესის დაწყების კუთხით საქართველოს მეორე ადგილზე. აბა ვნახოთ, როგორია ლიკვიდაცია, ლიკვიდაციის კუთხით. გადახდის უნარობის კუთხით 64 ადგილას ვართ ამ წუთას, კომპანიების ლიკვიდაციის და დახურვის კუთხით და თვეობით და შეიძლება წელიწადით და მეტი დაგჭირდეს, რომ კომპანიის ლიკვიდაცია განახორციელო, ხო? მესამე საკითხი, ეს არის მიდგომა, რომ ჩვენ ინვესტორს არაფერს არ ვართმევთ, პატარა რეგულაციას თუ შემოვიტანთ ეგ არის. თუმცა, როდესაც ინვესტორი ყიდულობს მიწის ნაკვეთს, სადაც სამშენებლო ნებართვა, კოეფიციენტები და ასე შემდეგ არსებობს და უცებ სახელმწიფოებს ჩვენ მიერ დღეს მისგან დაუკითხავად და მისგან დამოუკიდებლად იღებს გადაწყვეტილებას, რომ არსებითად შეიძლება აიგზავნოს ან მორატორიუმი გამოცხადდეს ამა თუ იმ უძრავი კონების თქვა იგივე მშენებლობის ნებართვებზე, სადაც წელიწადში ძალიან ცუდი ინდიკატორი გვაქვს მსოფლიო საინვესტიციო ინდექსში და ეს რეალურად არ ითვლება ინვესტორისთვის, სახელმწიფო არ თვლის, რომ ამითი ინვესტორის უფლებებს ლახავს, ეს რეალურად არის ექსპროპრიაცია, იმიტომ რომ როდესაც მიწის ნაკვეთს ან უძრავ კონებას ან იგივე პროექტს საინვესტიციო პროექტს ინვესტორი ყიდულობს და იქ უცებ არსებითად იცვლება მიდგომა სახელმწიფოს და იკრძალება ყველანაირი ბიზნეს აქტივობა, ბოდიშმარ ეს არის ნაციონალიზაცია, ყველაფერს თავის სახელთან დავარქვა და ორი ვარიანტი, ან სახელმწიფომ უნდა შეიკავოს თავი ესეთი რაღაცებისაგან, ან სახელმწიფომ უნდა გამოისხიდოს ესეთი პროექტები მაშინ ინვესტორებისაგან და კი ბატონო განახორციელოს რაც მას უნდა. იგივე აი ძალიან შორს ვარ წავიდე, მყავს ინვესტორი, რომელსაც მცხეთაში შეიძინა მიწის ნაკვეთი, ეს იყო 2006-ში თუ 7-ში და მაშინ ვთქვათ იქ იყო ყველაფერი პროექტი რაღაცები, თუმცა 2015-ში რომ გამოცხადა მორატორიუმი, დღემდე არ აგვაქვს პასუხი და ვერავინ ვერ უცემს პასუხს, როდის მოიხსნება ამნიშნული მორატორიუმი და ის მუდმივად არის პასუხი ვთქვათ ნებართვებზე, რომ აი მორატორიუმი და აბა რა გავაკეთოთ. ხა 7 წელი, 8 წელი, 10 წელი რო პროექტს ინვესტორი დაელოდება, მე ბოდიშს ვიხდი ყველასთან, მაგრამ აი წარმოვიდგინოთ
იგივე უცხოელი და გინდა ადგილობრივი ინვესტორი. აი თითოეული ჩვენთაგანი, რომელიც რაღაცა ბიზნესს იწყებს, ეს ხო ინვესტორები ვართ. მე მინდა რომ ეს მოსახლეობა გაიგოს, იმიტომ რომ ჩვენს მოსახლეობას ხშირად მედიები მათ შორის ქვენზე არ ამაკ ლაპარაკი, მაგრამ სხვები უხსნიან ისე, რომ თითქოს ინვესტორი არის ბოროტი ბიძა, რომელსაც რაღაცა ჩემოდი ხოლმე. ჩვენ ვცდილობთ რომ დადებითი კუთხით იმუშაოთ, მაგრამ არის მედიები, რომელიც ამას აკეთებს. ინვესტორი ვარ თითოეული ჩვენთაგანი ხალხო, რომელიც წვრილ ბიზნესს ვიწებთ, საშუალო ბიზნესს ვიწებთ, რაღაცებს მოძრაობ და სახელმწიფოს მიერ როცა ხდება რეგულაციები ამ სფეროში ჩარევა და თან უფეში ჩარევა, ისე რომ ჩვენ ამაზე არავინ არაფერს არ გვეკითხება. და როცა სახელმწიფო გვეუბნება, რომ მოდი შეაჩერე საქმიანობა და ეხა დამელოდე, ამას უნდა ქონდეს გონივრული ვადა. კი ბატონო. კი ბატონო, რაულ. მადლობა, მადლობა ნამდვილად, აბსოლუტურად გეთანხმებით და ვფიქრობ, რომ კიდევ გრძელი იქნებოდა გამოწვევების ჩამონათვალი, რომ არა დრო, რომელიც სულ ცოტა ამ ეთერში. თუმცა შთაბეჭდილება რაც მრჩება, გამოსავალი არის ერთი, პოლიტიკური ნება. პოლიტიკური ნების შემთხვევაში გვარდება ყველა ის გამოწვევა, მეტნაკლებად უმტკივნეულოდ, ზოგ შემთხვევაში საერთოდ უმტკივნეულოდ, რაც თქვენ ახლა ჩამოთვალეთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად და პასუხობდით ჩემს შეკითხვებს. რაულ აგიკიანი, იურიდიული კომპანია ILC-ის დირექტორი იყო ჩემთან ერთად.